არსებული ინფორმაციით ეგრეთ წოდებული გარიგებული მატჩების საქმეში კიდევ ერთი პირი ფიგურირებს, რომელიც სავარაუდოდ კალათბურთის ფედერაციის მაღალ ჩინოსანია. როგორც ინტერპრეს ნიუსისთვის ხდება ცნობილი, საქმის მასალების მიხედვით მატჩების კონკრეტული შედეგით დასრულების სანაცვლოდ მიღებულ თანხას ბრალდებულები კიდევ ერთ ადამიანს უნაწილებდნენ. როგორც სააგენტოს ინფორმირებულმა წყარომ განუცხადა, აღნიშნული პირის შესახებ ბრალდებულები ფარულ აუდიო ვიდეო ჩანაწერებში საუბრობენ, თუმცა ჩვენებებში მის ვინაობას არ ასახელებენ. გარიგებული მატჩების საქმეზე კალათბურთის მსაჯები და საკალათბურთო კლუბ სოხუმის მწვრთნელები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გასულ კვირას დააგავა. საერთო ჯამში ჯგუფურად კომერციული მოსყიდვის ფაქტზე აყვანილია ხუთი პირი.